მოგესალმებით, ჩემო ძვირფასო, პატარა მეგობრებო. მე ბუვარ, ტყის ბინადარი, სახელად რატომელა. ზოგიერთი ჭკუის კოლოფასაც მეძახის. ასე ალბათ იმიტომ იწოდებენ, რომ გამუდმებით მოგზაურობ დედამიწის გულზე ულამაზეს ტყეებში. და ბუნების იდუმალი სამყაროს შესახებ უამრავ ინფორმაციას ვაგროვებ, რასაც ამ ჯადოსნურ წიგნში ვათავსებ. აქ იპოვით პასუხებს კითხვებზე: რატომ, საიდან, როგორ. ბავშვებო, თქვენ ისეთი გონიერები ხართ, რომ დარწმუნებული ვარ, ჩემს ორ შეკითხვას თავისუფლად უპასუხებთ. მაშასე, პირველი შეკითხვა: ნეტავ, რატომ უყვითლდებათ შემოდგომის ფოთლოვან ხეებს ფოთლები? ყოჩახ, თქვენი პასუხი სავსებით დამაჯერებელი და სრულყოფილია. მართალია, სიცივე მცენარეებში საციცოცხლო წესების შენელებას იწვევს და ფოთლებიც ფერს იცვლიან. ახლა კი ყურადღებით მეორე შეკითხვა: როგორ გგონიათ, უნდა გავასუფთავოთ თუ არა შემოდგომის ტყე ნაცვენი ფოთლებისაგან? ყოჩახ, ბავშვებო, თქვენ ბუნების საუკეთესო ქომაგები ხართ. ცდილობთ შეისწავლოთ ეს სამყარო, დაემორჩილოთ მის კანონებს, რომ შემდეგ თქვენივე სასარგებლოდ გამოიყენოთ ისე, რომ ზიანი არ მიაყენოთ. მხოლოდ გონიერი ცოდნით შეიარაღებული ადამიანი ამდიდრებს და აცოცხლებს ბუნებას. ახლა კი უნდა დაგემშვიდობოთ. თქვენ ოღონდ მოისურვეთ და მაშინვე თქვენთან გამჩნდები. მომავალ შეხვედრამდე.